წმინდანი სამეფო გვარის წარმომადგენელი თუ გელათის ტაძრის პირველი აღმდგენელი დავით აღმაშენებლის საფლავთან 6 მეტრში არქეოლოგებმა ახალი საფლავი აღმოაჩინეს. ამჟამად გელათში სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, ისტორიკოსები, ხელოვნებათმცოდნეები და არქეოლოგები ახლა იმის დადგენას ცდილობენ, ვის ეკუთვნის გელათის აკადემიაში აღმოჩენილი საფლავი. თუმცა ყველანი თანხმდებიან, რომ საფლავი არ შეიძლება რიგით მოკვდავს ეკუთვნოდეს. აღმოჩენა გელათის აკადემიაში, ნახეთ ლელა ციკლაურის რეპორტაჟი. Აღმოჩენა, რომელმაც შესაძლოა საქართველოს ისტორიაში სერიოზული კორექტივები შეიტანოს. გელათის ტაძრის რეაბილიტაციის დროს კარიბჭის შესასვლელში დავით აღმაშენებლის საფლავამდე 6 მეტრის დაშორებით 12 საუკუნის დროინდელი კიბეები და საფლავის ქვა აღმოჩნდა, რომლის სიგრძე 2 მეტრი და 40 სანტიმეტრი, სიგანე 1 მეტრი და 10, სისქე კი 30 სანტიმეტრია. დავით აღმაშენებლის საფლავის გვერდით აღმოჩენილ საფლავს ასომთავრული წარწერა ამშვენებს: სულსა ნარჩის ძისაა და ისისა შეუნდენ ღმერთო. ეპიგრაფიის პალეოგრაფიული კვლევა უკვე დაწყებულია. სულ ცოტა ორი სამშენებლო პერიოდი ჩანს მის შემდეგ, ესე იგი მეთორმეტე საუკუნის შემდეგ. თავდაპირველი იატაკის დონეზე არის აღმოჩენილი ეს საფლავი. საფლავი, რომლის წარწერა შესანიშნავად იკითხება, აშკარად ჩანს, რომ ის არის წარჩინებული პიროვნება. ვის ეკუთვნის საფლავი? ამ კითხვაზე პასუხი დღეს არ არსებობს. პასუხი არქეოლოგებს ექნებათ მაშინ, როცა საფლავი გაიხსნება. მანამდე კი აღმოჩენის შესახებ არსებობს მხოლოდ ვერსიები, რომელსაც ისტორიკოსები და არქეოლოგები გამოთქვამენ. ქართული ჯგუფის ისტორიულ ძეგლთა დაცვისა და გადარჩენის ფონდის ხელმძღვანელი, რომელიც გელათის ტაძრის არეაბილიტაციო სამუშაოებს უშუალოდ მეთაურობს, ამბობს, რომ გელათის ტაძრის შესასვლელ კარიბჭეში უბრალო მოკვდავი საფლავი არ იქნება და ის შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვან სასულიერო ან საერო პირს ეკუთვნოდეს. აბა, ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნების არის, ისეთ ადგილას არ გასაფლავებული, ან სამეფო კომპლექსის შესასვლელში. ამავე დროს მასთან ერთად არის ფანტასტიკური, ესე იგი, ეს შუა საუკუნეების საფეხურების წყობა აღმოჩენილი. წარწერის მიხედვით ადაისისა ნარჩისის ძეს ისტორია არიცნობს. ვის ხვდა წილად პატივი დავით აღმაშენებლის გვერდით დაკრძალულიყო, ისტორიკოსებს მხოლოდ სავარაუდო მოსაზრებები აქვთ. მარიკა ლორთქიფანიძე არ გამორიცხავს, რომ საფლავი ვინმე წმინდანს, სამეფო გვარის წარმომადგენელს, ან თუნდაც გელათის ტაძრის პირველ აღმდგენელს ეკუთვნოდეს. შეიძლება გელათის რომელიმე აღმდგენელს, ან რაღაცა რომ შეწირა, ან რაღაცა დამსახურება მიუძღოდა, თუმცა წყაროებში მე პირადად ასეთი პიროვნება არ ვიცი. საფლავი საქართველოს ეროვნული მუზეუმის თანამშრომელმა როლანდ ისაკაძემ კარიბჭის სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს აღმოაჩინა. აღდგენითი სამუშაოების პროცესში მან ჯერ 12 საუკუნის დროინდელ შვიდ საფეხურს, შემდეგ კი მიწის ზედაპირიდან მეტრანახევრის სიღრმეში დავით აღმაშენებლის საფლავის გვერდით უცნობ საფლავს მიაგნო. აღმოჩნდა, რომ თავის დროზე დავითის საფლავიდან 5 თუ 6 საფეხურით ხდებოდა ჩამოსვლა და შემდეგ ქუჩაში გასვლა. აი ამ პროცესში ბოლო საფეხურის წინ აღმოჩნდა ეს სამარხი, როგორც აშკარად ჩანს, რომ ეს ფილაქანი არსებობდა, აყარეს ფილაქანი და შემდეგ დაასაფლავეს. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოსა და ისტორიულ ძეგლთა დაცვის ფონდის სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს ეს პირველი აღმოჩენა არ არის, რომელსაც გამოხმაურება მოჰყვა. სულ რამდენიმე თვის წინ გელათის აკადემიას ისტორიული სტატუსი მის ქვეშ აღმოჩენილმა მარანმა და იმერეთის მეფეთა სატრაპეზომ შეუცვალა. 10 საუკუნის შემდეგ უნიკალური გელათის აკადემია მრავალფუნქციურ კულტურულ ძეგლად იქცა. გელათის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაციის დასრულებამდე შესაძლოა კიდევ მრავალი სიურპრიზი გაცხადდეს. მაგრამ ვის ეკუთვნის გელათის ტაძარში დავითის კარიბჭეში წმინდანად შერაცხული დავით აღმაშენებლის საფლავის გვერდით აღმოჩენილი ახალი საფლავი, ამას მკვლევარები მალე დაადგენენ.